საგამომშვიდობის თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ, მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. მკვეთრად შეზღუდული უფლებებით და ბოლოჯერ პირდაპირ არჩევის წესით 28 ოქტომბერს საქართველოს პრეზიდენტს ვირჩევთ. განსხვავებული რეიტინგები, ხედვები, მიდგომები, ოპოზიციის წარმომადგენლები დღითიდღე რადიკალურ და ხის განცხადებებს აკეთებენ, ხელისუფლების წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ქვეყანაში ყველაფერი კარგად არის და რომ საქართველო მალე აყვავდება. ოპოზიცია ამბობს და მათ შორის სამოქალაქო სექტორის ერთი ნაწილიც თვლის, რომ ქვეყანაში ფაქტიურად არაფორმალური მმართველობა სახელმწიფო არ არსებობს და ქვეყანას კრიმინალური მენტალიტეტის შეერაღებული ბანდა მართავს. და როგორია თქვენი მოსაზრება, შეინიშნება თუ არა პოლიტიკური კრიზისი არჩევნებამდე 4 დღით ადრე, როგორია თქვენი განწყობა, როგორ ხედავთ მოვლენებს, რაც ქვეყანაში ვითარდება, დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა არის თუ არა პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში. წარმოგიდგენთ გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრებს, პარტიის წარმომადგენლები იქნებიან ლეიბორისტული პარტიის წევრი ბატონი სამსონ გუგავა, თემურ სამციშვილი პოლიტიკური გაერთიანება გირჩი და გოგი წულაია, თავისუფალი საქართველო კახაკუკავა შტაბის უფროსიც, ხო? ეს ზუსტად გამისწორებს მახსოვს ბატონო გოგი. დიდი მადლობა რომ მოგზაურობთ და მონაწილეობთ გადაცემაში, რაც შეეხება ინტერაქტივის კითხვას, როგორც უკვე გითხარით, არის თუ არა პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში. თქვენ უკვე ინტერაქტივის კითხვას ეკრანზე ხედავთ, დარეკეთ და მივთით დააფიქსრეთ თქვენთვის სასურველი პოზიცია. ბატონო სამსონ, თქვენი დავიწყოთ. ზოგადად მე დღეს კიდევ ერთხელ ვეცდები არჩევნებამდე 4 დღით ადრე. წინა საარჩევნო კამპანია ძალიან შეურაცხმყოფელი. მსგავსი განცხადებები კეთდება ხელისუფლების წარმომადგენლებიდან ოპოზიციის მისამართით და პირიქით ოპოზიცია ხელისუფლებას ადანაშაულებს, რომ წინა საარჩევნო მოვლენები ძალიან იოლად რომ თქვათ არასახარბილოდ ვითარდება ქვეყანაში. ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ ვეცდებით რომ მაყურებელს მივაწოდოთ თქვენი პოზიციები, თქვენი კანდიდატების ასე რომ ვთქვათ მოსაზრებები, პროგრამის რაღაც ნაწილი, რატომ უნდა დაუჭიროს თქვენს კონკრეტულად თქვათ თქვენს კანდიდატებს ხმა ხელისუფლებამ, თუმცა ანამ დავიწყოთ ქვეყანაში განვითარებული ბოლო პერიოდის მოვლენები, პოლიტიკური კრიზისის ნიშნებს პირადად თქვენ თუ ხედავთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ძვირფას ტელემაყურებლებს. რაც შეეხება არის თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი, პასუხი მარტივი და ცალსახაა. ბუნებრივია იმ სიტუაციიდან, რა სიტუაციაში დღეს ქვეყანაში ქვეყანა ჩავარდნილი, ზუსტადაც რომ ეს არის პოლიტიკური კრიზისი, რადგანაც ქვეყანას მართავს და ჩვენ გუშინ კარგად დავინახეთ კიდევ ერთხელ სახე მბრძანებლისა, სახე ოლიგარქისა, სახე კი ივანიშვილზე საუბრობ, სახე მაფიოზური კარტერის ხელმძღვანელისა, რომელიც დაკავებული იყო საქმის გარჩევით, ეს არის სახელმწიფო და პოლიტიკური მოღვაწის განცხადებები, მან თავისი პარტიის თავმჯდომარეობის პოზიცია მოიშველია, რომ აი მე არა ვარ არაფორმალური მმართველი, მე მეკითხება რამე, ის განსაზღვრავს თუ უნდა იყოს დასჯილი, თუ უნდა იყოს წახალისებული, თუ უნდა იყოს დაფინანსებული, თუ უნდა იყოს ხაზი გავუსვა რომ არ არის არაფორმალური მმართველი. რა თქმა უნდა, პირდაპირ თქვა ხაზი გავუსვა და პირდაპირ თქვა რომ მე არა ვარ არაფორმალური მმართველი და მიტომაც შემოვედი პოლიტიკაში. მეორეჯერე, მაგრამ დამერწმუნეთ, ეს არაფორმალური მმართველობა გრძელდება, ის არ არის მთავარი მსაჯული, ის ვერ იქნება პროკურატურა, ის ვერ იქნება პოლიცია, ის ვერ იქნება სასამართლო, რომელზეც სრულ პასუხისმგებლობას თავად იღებს. ეს იმთავითვე მანიშნებელია პოლიტიკური კრიზისის, რაც შეეხება ხელისუფლებამ ვის რა უნდა გადააბრალოს, როდესაც ქვეყანაში ჩვენ გვყავს არაფორმალური შეიარაღებული ბანკფორმირებები, როდესაც ჩვენ ქვეყანაში გვყავს დატერორებული ბიზნესი, როდესაც ჩვენ ქვეყანაში გვყავს მილიონობით სიღატაკის ზღვარს მიღმა მყოფი ადამიანები, როდესაც ჩვენ ქვეყანაში გვყავს ადამიანები, რომელიც დღითიდღე გარბიან ამ ქვეყნიდან თავის გადასარჩენად, როდესაც ჩვენ ქვეყანაში გვყავს ათასობით და ასობით ბავშვი, რომელიც შიმშილისგან იღუპება და უამრავი მათგანი ასევე ცილოვანი შიმშილი 800,000 ადამიანი შიმშილობს, ცილოვანი შიმშილით. ეს იმას ნიშნავს, რომ ერის საზოგადოება განწირულია უცილობელი დაღუპვისაგან. მეტი რას უნდა დავარხავ ჩვენ კრიზისი, რა უნდა მოხდეს ჰიროსიმასა და ნაგასაკიში ატომური ბომბი უნდა ჩამოვარდეს და უნდა იყოს მილიონობით ადამიანი მსხვერპლი, რომ ჩვენ დავარქვათ კრიზისი. არის 10,000-ობით ადამიანი მსხვერპლი, არის 10,000-ობით ადამიანი განწირული სიკვდილისათვის, არის მაფიოზი წარმომჯდარი ქვეყანას 1.3% ადამიანებისა, რომელიც სარგებლობს ქვეყნის სიმდიდრით ერთიანად და დანარჩენი
97% განწირულია შიმშილისა და უპერსპექტივებისა. მომავალ ვერ იღებს განათლებას, ჯანდაცვას სრულყოფილად ვერ იღებს ადამიანები, ყოველდღე ფიქრი იმისა თუ ოჯახი როგორ გამოყვებონ, ფიქრი იმისა თუ სად შეოს სამუშაო ადგილი, ფიქრი იმისა როგორ აირიდოს თავიდან კრიმინალი, ფიქრი იმისა რომ უპერსპექტივობაა და ხვალინდელი დღის იმედი არ არის. ერთადერთი შანსი ამ ქვეყნისა არის კიდევ და კიდევ არის დარჩენილი დროზე და ადრე შევცვალოთ ეს ხელისუფლება. ამის უნიკალური შანსი არის მიუხედავად იმისა პირდაპირ წესით ბოლო პრეზიდენტს ვირჩევთ არსებული კანონმდებლობით და ეს შანსი უნდა გამოიყენოს ქართულმა საზოგადოებამ. ამ არჩევნებში ხელისუფლების წაგება იქნება დარტყმა და სიგნალი იმისა, რომ ხელისუფლება უნდა გადააბაროს. მოგვიანებით კიდევ ერთხელ ისაუბროთ თქვენ უფრო სათაიან პროგნოზზე და თქვენი კანდიდატის შესახებაც. ბატონო თემურაი, ბატონმა სამსონმა ერთგვარად ეკონომიკური კრიზისიც საკმაოდ მძიმე დახატა, თუმცა იგივე ბიძინა ივანიშვილმა გუშინაც განაცხადა, რომ არ არის ასე რთულად, თუნდაც ეკონომიკურად ქვეყანაში მდგომარეობა, უბრალოდ არ ჩანს კარგი გაკეთებული საქმეები და ერთგვარად მედია კიდევ ერთხელ და მათ შორის რუსთავი ძალიან მძაფრად დაადანაშაულა, რომ უბრალოდ ხატავთ მძიმე სურათს და სინამდვილეში რეალობა არ არის ასეთი მძიმე. თქვენ როგორ ვთვლით? პოლიტიკურად და ეკონომიკურად თქვენი აზრით რა მდგომარეობაა ქვეყანაში? მოგესალმებით, კი, ნამდვილად, მთავარი პრობლემა არის ეკონომიკური სიდუქჭირე და ეკონომიკური კრიზისი. მოკლედ რო ვთქვათ, სიღარიბე, ჩვენი მთავარი პრობლემა არის სიღარიბე. ქვეყანას არ გააჩნია რაღაც პოლიტიკური განვითარების კურსი და არც ეკონომიკური განვითარების კურსი არ გაგვაჩნია. ჩვენ არ ვიცით რეალურად სად ვიქნებით 1 წლის მერე, 2 წლის მერე, 5 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ. თუ შევხედავთ აგვისტოში ეკონომიკურ ზრდას და ის იყო 2%-იანი, შეიძლება ვიტყვათ, რომ სადღაც 30 წელიწადში საერთოდ არ ვიქნებით, დავდგებით აუცილებლად ეკონომიკური კრიზისის წინაშე აუცილებლად და მივიღებთ 90-იან წლებს, როდესაც მოშლილი იყო სრულიად ყველა ინსტიტუტი, მათ შორის ფინანსური ინსტიტუტები იყო, მივიღებთ კუპონიზაციას. ეს რეალური არის, ეს არაა ჩემი სიტყვები, ამას ეკონომისტებიც თანხმდებიან, თან ის პოლიტიკა. თუმცა კურსიც სხვა ფაქტორებს უკავშირებს ხელისუფლებას. გასაგებია, სხვა ფაქტორებიც არსებობს. კი, ჩვენ არ ვამბობთ, რომ მარტო ამ ხელისუფლების ბრალია, რომ ლარის კურსი გაუფარსდა, მაგრამ შიდა ფაქტორებიც არსებობს, შიდა პოლიტიკაც არსებობს. თუ გადავხედავთ იმ რეფორმებს, რასაც ხელისუფლება ატარებს და გავიხსენებთ თუნდაც ლარიზაციას, გავიხსენებთ ახლა საბანკო რეგულაციებს, ეთიკის კოდექსს, რომელსაც ეროვნული ბანკი დაუწესებს კომერციულ ბანკებს და შეზღუდვები და ზოგადად სახელმწიფოს ხელისფათური ეკონომიკურ ცხოვრებაში, ეკონომიკურ ურთიერთობებში. სოციალიზმი ყოველთვის ისტორიასაც თუ გადავხედავთ, სოციალიზმი მოყვა მერე ფაშიზმი და ნაციზმი და დიქტატურა. და რეალურია, ეს არ არის. ჩემი სიტყვები მისამართით ხმარობს ხშირად ამ თემას. ნუ ხო, ეს ჩვენი პოლიტიკური, ცნობილი განცხადებები. ეს ჩვენი პოლიტიკური, რასაც ვხედავთ, ეხლა გარემო რა პოლიტიკური შემადგენლობაცაა საქართველოში დამახასიათებელი თვისებაა. ერთადერთი მიზანი ძირითადად პოლიტიკური ძალების არის ხელისუფლებაში დარჩენა, ხელისუფლებაში მოსვლა. შესაბამისად, ასეთ დამოკიდებულებას, ასეთ ხედვებს სწორედ მივყავართ და გვაყენებს იმ პრობლემების წინაშე, რა პრობლემების წინაშეც ახლა ჩვენ ვდგავართ. ნამდვილად, მერწმუნეთ, ჩვენ გინდა ფორმალურ მმართველობაზე ვისაუბროთ, გინდა არაფორმალურ მმართველობაზე ვისაუბროთ. რა ტიპის მმართველობაც არ უნდა გქონდეს, ამ წუთას ქვეყანაში მთავარი პრობლემა არის ჩვენი სიღარიბე, ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა. არსებითად არა აქვს მნიშვნელობა, ეხლა ბიძინა ივანიშვილის ხელში და მისი ფორმალური მმართველობის ხელში დავდგები ჩვენ ეკონომიკური კრიზისის წინაშე და ჩვენ უკვე ამ მიჯნაზე ვართ ძალიან ახლოს თუ თქვათ გამართული ინსტიტუტების და არაფორმალური რომ არანაირი ეკონომიკური კრიზისი არ გვაქვს, უბრალოდ ელემენტარული საკუთარი გადასახედიდან მსჯელობა ეს არის ელემენტარული უცოდინარობის ბრალიარი და არაკომპეტენტურობის ბრალი. ხა ჩვენი ეკონომიკის მინისტრი ერთი თვის დანიშნული იყო და თქვა რომ ჩვენი მთავარი მიზანი ეკონომიკის ზრდა არაო და ეს არის ადამიანი რაღაც რუსული ბექგრაუნდით, რაღაც საბჭოთა კავშირში ალბათ ისეთი მმართველობის სტილის გამოცდილებით, სადაც მგონია რომ სახელმწიფომ რაღაც არსებული სიკეთეები თანაბრად უნდა გადაანაწილოს, რაც რეალურად ჩვენ არ ღარიბ ქვეყანას მიიყვანს კრიზისამდე. კი გასაგებია, მოყავთ გერმანია მაგალითად და დიდი ეკონომიკები. მათ სიმდიდრეს სწორედ თავისუფლების ხარჯზე მიაღწიენ ეკონომიკაში და ეხლა თავის თავს აძლევენ ამის უფლებას, რომ ეს თქვენ ხედავთ მმართველობით სწორად გადადგმებით. არა, რა თქმა უნდა, მერწმუნე ჩვენ 1 წლის მერე აქ ვილაპარაკებ და თუ რეალურად რაღაცა ქვეყანაში არ შეიცვალა, თუ არ გადავდივართ
დავდგით ნაბიჯები კონკრეტულად ეკონომიკაში. ხო, თუნდაც რეგულაციების კუთხით, თუ ჩვენ მეტი თავისუფლება და მეტი ფული არ დავტოვეთ ეკონომიკაში, მერწმუნეთ ჩვენ აქ მომოვაწეს თუ როდესაც სხვა გადაცემაში ვიქნებით, ლარის კურსი იქნება სადღაც 3-ზე ასული, ბენზინის შესაბამისად. ხო, ზუსტად არავინ არის. თქვენ რა ხედავთ, რეალური პრობლემა რა არის ქვეყნის თქვენ? პოლიტიკური კრიზისის ნიშნები რამდენად არის ეკონომიკა მთავარი პრობლემა ალბათ მაინც აი ზოგადად ბოლო პერიოდის წინა საარჩევნოდ გაცილებით უფრო მძაფრი გახდა, აი თითქმის დაპირისპირებაშიც არის საკმაოდ წავედ შესაძლოა ითქვას უკვე გადასული პროცესები. ამ ქვეყანაში თუ რამე არის, ყველაფერსა კრიზისი. პოლიტიკური, დემოგრაფიულია, ეკოლოგიურია, სოციალურია, ეკონომიურია, მარტო სკოლისა, სკოლაში განათლების სისტემაში მაგარ კრიზისი. თავად მინისტრიც არის. აყი და რაღაცეები და ნუ ახლა ყველა ახალი მოსული მინისტრი ახალ სისულელებს ვარახულებს, ნუ ეგ კატასტროფა არის და ყველგან კრიზისია. აი სფერო მითხარით, სადაც კრიზისი არა. ყველგან მთლიანად კრიზისი. ახლა მოყოლას იმისას თუ და აგერ ძალიან კარგად ჩამოვაყალიბებ ჩვენმა კოლეგებმა და მეგობრებმა თუ რა მდგომარეობა ქვეყანაში, თუნდაც სოციალური, თუნდაც ისე, თუნდაც ასე, ყველანაირად რა. აი საერთოდ დამძაფრებულ მოვლენებს რას უკავშირებთ პირადად თქვა თქვენ? რამ გამოიწვია ესეთი დაძაბულობა? ძალიან იოლად რომ თქვა არასასიამოვნო ბრალდებები ერთმანეთის ცილისწამლებლური კამპანია დღეს პირდაპირ განაცხადა და ოპოზიცია დაანდანაშაულა რომ წინა საარჩევნო ძალიან ცილისწამლებლურად ასე რომ თქვა თამაშის წესები აქვს ოპოზიციას. მაგასაც რა თქმა უნდა ავსვით მაგრამ მე ამას დავამთავრე ჩემს ესე იგი ყველა თუ რამე არსებობს ყველაფერში კრიზისია აბსოლუტურად და კრიზისის ევროპა და განვითარებული ქვეყნები კრიზისის გადაწყვეტის ორ გზას იცავს. ერთია ცივილური გზა, ევროპული არის არჩევნები და რიგარეში არჩევნები. ნუ აღარ ჩვენ უფრო აზიისკენ ვყავართ ამდეს და პოსტსაბჭოო იმაში ვართ, ისევე საბჭოო აზროვნებაში ვართ და მეორე გზა არის აქცია, მიტინგი, დარბევა, დაჭერა, რევოლუცია, ყოფი, რომელსაც ჯერ ვერ გავცინდით. და ჩვენ დასამწუხაროდ ასეთმა რადიკალურმა ხელისუფლებებიც სულამ რა მდგომარეობამდეც მიიყვანა ეგ ყველა კი უყურეთ და აგებ დაპარაკოთ ყველა ერთად. ამიტომ ხელისუფლებამ ჭკუა უნდა იხმაროს და არჩევნების ზით უნდა დათმოს თავისი სკამი და თუ დაიშლებიანი წუთას როგორც მოგალაკი კავშირი, მაგრამ ჩემო არის ხო გაიგავდა შეინარჩუნეთ ჩადექით ახლა ოპოზიციაში, ოპოზიციის ხელები გეთი ისწავლეთ როგორია და იმძოლეთ მერე მოსვლაზე. ანუ რიგარეში მადამ და საპარლამენტო არჩევნებს ფიქრობთ რომ არის გამოსული. მაგის გაგზელება მინდოდა აი ჩვენი გუნდი და ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატი კაღა უკავა პირველ დაპირებას. ნომერ დაპირება არის ერთი რამ. ჩვენ რომ რამე შეგისურვოთ, რასაც გპირდებით, აუცილებელია ამ კრიზისების დამთავრება და ამ კრიზისების შექმნელი არის დღევანდელი გარდაცვლილი მერეკუბო მიუტანე გარდაცვლილი პარლამენტი, რომელიც იძახი ცოცხალი ვარ. ისე გარდაცვლილია ეს პარლამენტი, სადაც სახი აზრის გაჭაჭანება არ ხდება და სადაც დებატი არ ხდება და სადაც ნორმალურ გადაწყვეტილებას არ იღებენ, ის ამ პარ და დავასაბდა. მაგრამ ახლა კი მეცნიერები ცოცხალი ვარ, მეტი რა ჩემთან. ამ პარლამენტის დაშლა თუ არ მოხდა, ისე ვერანაირ კრიზისს ვერ დავხსნებ და ჩვენ კახა კუკავა ჩვენი პრეზიდენტის გარდა პირველ დაპირებას იძლევა ამას, რომ ეს კონსტიტუციით პრეზიდენტს ამისუბლება დანიშნოს რეფერენდუმი. სადაც იგივე ერთი შეკითხვა გავხო. თუნდაც დაიშალოს და ამ გზით ამ პარლამენტის დაშლა პოლიტიკური კრიზისის განმავლობა არჩევნები არის პოლიტიკური კრიზისის განმავლობის ერთადერთი ცივილური 21 საუკუნის შესაბამისი
მოსახლეობის განწყობა როგორი აი ამას გულისხმობ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, იმიტომ რომ უმეტესობა პრინციპში გარკვეულად დიდი ნაწილი მოსახლეობის ამბობს რომ ამ წუთში ვთქვათ ალტერნატიული ძალა რომელმაც შესაძლოა ხელისუფლება გადაიბაროს არ არის, ნუ რეალობა არის ეგეთი, უნდა გავუსწოროთ ამასაც თვალი. ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს მოსახლეობა რამდენად დაუჭერს მხარს? რა თქმა უნდა მოსახლეობა ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს დაუჭერს, ამაში ვარ დაწუნებული ისე როგორც ახლა თქვენ დამზივარ გადაცემაში და გიყურებ თქვენ. ამაში ვარ დაწუნებული. მე ამ წინასაარჩევნო კამპანიის დროს სოფელი, ქალაქი, დასავლეთი, აღმოსავლეთი, სამხრეთი თუ სამხრეთი, ჩრდილოეთი ყველა შემოვიარე თითქმის და ძალიან ბევრი ადამიანს ვესაუბრე, მე ვარ შტაბის ზუბროზე, კაკაკუკავაზე და მიწევდა ეს ყველაფერი ჩემ თავზე გადატანა. აი განწყობა არის რაღაც კატასტროფულად ცუდი ამ ხელისუფლებისათვის რა და მოლოდინი რომ რაღაც უნდა მოხდეს ძალიან დიდი არის ამ ხალხში, ამ ადამიანებში და ისინი მზად არიან რიგ პირიქით მეუბნებოდნენ რიგ გარეშე არჩევნები. ბატონო სამსონ, თქვენთან როგორ არის მოსახლეობის განწყობა თქვენი პარტიის და თქვენი საპრეზიდენტო კანდიდატის შალვა ნათელაშვილის მიმართ და ზოგადად რატომ უნდა დავჭეროს ამ მომრჩეველმა თქვა შალვა ნათელაშვილის მხარე? აბსოლუტურად დავეთანხმები გოგის საზოგადოების განწყობის ახსნასთან დაკავშირებით იმდენად რამდენადაც როდესაც ჩვენ მოსახლეობას ხვდებით, მოსახლეობის აგრესია იმდენად მაღალია მუხტი უარყოფით ხელისუფლების მიმართ, შეიძლება ეს თუ ხელისუფლება მუხეშად ჩაერია და არჩევნების გაყალბებაზე იფიქრა. ფიქრობთ რომ ჩაერევიან მუხეშად? უკვე დაწყებულია ეს პროცესი. აი რა, მაგალითად რას გულისხმობთ დაწყებულია? არჩევნები ზოგადად უნდა ტარდებოდეს თანაბარ საწყის პირობებში. ჩვენ ხედავთ რა ერთ მხარეზე არის მილიარდი და მეორე მხარეზე არის ნული. ანუ ეს იმთავითვე დარღვეულია ბალანსი, არაფერს ვამბობ უკვე ადმინისტრაციულ რესურსი მოიაზრე, ძალოვან სტრუქტურას, მმართველობებს, სასამართლო პოლიციას, ბიზნესი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ იმთავითვე არჩევნებში უკვე ჩარეულია უხეშად, მაგრამ თუ ის წავიდა რადიკალურ გაყალბებაზე, იმდენად ურეიტინგოა მათი კანდიდატი და ეს დაჭირდება და თუ ამაზე წავიდნენ საზოგადოებისგან იგებენ. ვიგებთ ბატონო სამსონ, გუშინ გამიჯერებლად 53%-ით მათი შიდა კვლევებით თუ ამ მიმართულებით გააგრძელებენ სვლას, დამერწმუნებთ ისინი მიიღებენ რევოლუციას და ეს ღმერთმა აქნას მაგრამ ეს არც ისეთი მშვიდობიანი იქნება, როგორიც წარმოუდგენიათ მათ. რაც შეეხება საზოგადოების განწყობას, დამერწმუნებთ ამ არჩევნებს საზოგადოება უყურებს პირდაპირ გაგებით, არა როგორც მხოლოდ საპრეზიდენტო არჩევნებს, არამედ ხელისუფლების ცვლილების არჩევნებს. ეს არის საზოგადოების უმთავრესი განწყობა და ამ განწყობაში მეც ვეთანხმები, იმდენად რამდენადაც ქართულმა ოცნებამ ამოწურა თავისი მოღვაწეობის რესურსი, ყოველი მათი მომავალი ერთი დღე დამატებით არის დანაშაული ქვეყნისა და მომავლის წინაშე გადადგმული უკუნაბიჯი, რომელიც უნდა შეაჩეროს საზოგადოებამ. მე დიდი მეც ვიტოვებ საზოგადოების აქტივობისა. 2012 წელსაც არ უნდოდა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების დათმობა. მან იგივე შედეგები არჩევნებზე აჩვენა, იგივე შედეგები, რა შედეგებსაც აჩვენებდა სხვა არჩევნებზე, მაგრამ საზოგადოების დიდმა ტალღამ და 9 მილიონით მეტი ადამიანი მოვიდა არჩევნებზე, განაპირობა წინა ხელისუფლების დამთავრება. იგივე განწყობას გრძნობთ ბატონო სამსონ, კიდევ უნდა შემოგებრუნოთ კითხვა. 2012 წლის მსგავსი განწყობა არის ახლა მოსახლეობაში. 2012 წელს უბრალოდ მეორე მხარეს სააკაშვილის საპირისპირო მხარეს იდგა მილიარდელი, მას ჰქონდა უზარმაზარი რესურსი, ხოლო განწყობა საზოგადოების არანაკლებია, იგივე დამოკიდებულებებია, უბრალოდ არ დგას ამ მხარეს დიდი ფული, რომელიც დაუპირისპირდება, მაგრამ ამ მხარეს დგას ადამიანთა გაჭირვება, ადამიანთა სიმართლე, დაჩაგრული ადამიანები, უსამართლოდ გაძევებული ამ ქვეყნიდან ადამიანები, რომლებსაც დააკარგეს მომავლის პერსპექტივა. ამ მხარეს დგას განრისხებული საზოგადოება და მინდა უთხრა და ურჩიო ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ თავი შეიკავონ ყოველგვარი უხეში ჩარევისაგან, თორემ ქვეყნისთვის არ იქნება უკეთესი და მომავალი. რაც შეეხება თუ რატომ უნდა იყოს შალვა ნათელაშვილი, დამეწმუნეთ, დღეს ეს შანსი უნდა გამოიყენოს ქართულმა საზოგადოებამ. ცუდად არ გამიგებს კოლეგები, მაგრამ წონადი პოლიტიკოსი დღეს ქართულ პოლიტიკურ სივრცეში არ არის და შალვა ნათელაშვილმა თავის მოღვაწეობის 25 წლიანი პერიოდით დაამტკიცა მისი ერთგულება, მისი ზრუნვა, ის არ ყოფილა არც კოალიციებში, არც ხელისუფლებაში,
მუდმივად იყო ხალხის გვერდით, მუდმივად ეუბნებოდა საზოგადოებას სიმართლეს და ამ სიმართლისთვის ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვიდევნებოდით, იგი იყო წინა ხელისუფლების პერიოდშიც, ამ ხელისუფლების პერიოდშიც, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ არ შეგვიწყვეტია ამ სიმართლის თქმა საზოგადოების მიმართ, ამდენად ჩალვანათელაშვილი ჭირდება ამ ქვეყანას და ამ ქვეყანამ უნდა გამოიყენოს მისი შესაძლებლობები. რაც შეეხება ალბათ კიდევ მოგეცემა შესაძლებლობები. დაასრულეთ აზრი და გადავიდეთ. მე მინდა ისევ და ისევ ქართული ოცნების ხელისუფლებას მოუწოდო, აი ჩვენს მერე გამომცვლელი სიტყვის რომ ეს ყველაფერი არის ილუზორული შეხედულება, რომ იძინა ჟვენიშვილის თქმის არ იყოს, რომ გამორთეთ რუსთავი 2 და ქვეყანაში არის ბედნიერება, არა ბატონო, არ უნდა რუსთავი 2-ს გამორთვა, ნებისმიერმა თანამოქალაქემ გამოაღოს თავის მაცივარი, გადახედოს თავის საბანკო დამოკიდებულებებს, გადახედოს თავის მდგომარეობას, სოციალურ მდგომარეობას, თუ რა დღეშია და აბსოლუტურად კარგად დაინახავს მის თავს არსებულ რეალობაში. ამდენად ქვეყანას ჭირდება შველა და ამ ქვეყნის მაშველი რგოლი ამ შემთხვევაში არის ბატონი შალვა ნათელაშვილი, რომლის ხარდაჭერისკენად მე მოუწოდებ ქართულ. მადლობა და ბატონ თემურ, თქვენი კანდიდატი ზურაბ ჯაფარიძე, თუმცა აი აქ არის ერთგვარად საზოგადოების ერთი ნაწილის ძალიან ისეთი შენიშვნებით, ცოტა რომ ვთქვათ, იოლად რომ ვთქვათ, მწვავე და მკვახეც კანაფის უკავშირდება ივანიშვილსაც აი ეს მოსაზრებები. კანაფის კულტივიზაცია და მარიხუანას ლეგალიზაცია, იოლად რომ ვთქვათ, ეკლესიის სკანდალიც ერთგვარად, თუმცა ამ წუთში ეკლესია, ასე რომ ვთქვათ, გუშინ ივანიშვილმაც კიდევ ერთხელ მოიხსენია საპატრიარქო და ეკლესია აი ამ საკითხთან მიმართებაში არის ჩუმად. ზურაბ ჯაფარიძე, რატომ უნდა დაუჭიროს ამორჩეულმა მხარ და ზოგადად რა სიტყვით აი ამ კანაფის თემასთან დაკავშირებით? ეხა თუ კარგად გავეცნობით ზურას დაპირებებს, თავის კანაფი ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ამ თავისუფლებისთვის ბრძოლის გზაზე, რისთვისაც გირჩი იბრძვის და 2 წელიწადში ოპოზიციაში ყოფნით ამ რაღაცა იდეოლოგიის რწმენამ და ერთხარეზე ყოფნამ ჩვენ ბევრი რამე შეგვაძლებინა და თუ შევხედავთ დაპირებებს, მოდი ანუ დავაყენებთ ახლა მაინც ვთქვათ პირველ ადგილზე რომ ვთქვათ გირჩმა არა თქვენზე არ ვამბობ, საერთოდ ვამბობ საზოგადოების იმ ნაწილზე, რომელზეც თქვენ თქვით რომ ზურა და გირჩი კანაფთან ასოცირდება, გასაგებია ეს მოყვა იმ პროცესებს, რა პროცესებს ხო არა მარტო ეკონომიკური ხედვები, ახლა არ ვიცი რომელი მაგალითად კანდიდატ, რომელიმე კანდიდატს აქვს თუ არა, ზურა ჯაფარიძე არის ერთადერთი კანდიდატი. გარდა იმისა, თქვენ რომ ეკონომიკურ ხედვებზე საუბრობთ, ჩვენ ვერ მივიღებთ კარგ ეკონომიკას და ცრაფ ეკონომიკურ ზრდას, თუ ქვეყანა არ ექნა თავდაცვის უნარიანობა, მაღალი დონის თავდაცვის უნარიანობა. თავდაცვის, ეხლა თქვენ კარგად იცით თუ რა ხდება ქვეყნის თავდაცვის კუთხით, რომ არა სისტემა სრულად მოშნილია და რომ არა ჩვენი ამერიკელი პარტნიორები, აუ ეხლა რა იქნებოდი თუ არა დამოუკიდებელი ქვეყანა საკითხავია. ხაროთ უწევს თავის მართლება რომ არ არის კორუმპირებული. ხო, ეს ძალიან ცუდია. რაც შეეხება ჩვენ დაპირებას, მიუხედავად იმისა, რომ ზურა არ იძლევა ეს დაპირებებს, რომელიც პირდაპირ პრეზიდენტის კომპეტენციაში არ შედის, პრეზიდენტი რჩება ქვეყნის მთავარ სარდალი იქნება, მას ექნება ყველაზე დიდი ლეგიტიმაცია, როგორც სახელმწიფო პირს, ხო, სარდალი იქნება, მთავარ სარდალი იქნება და ჩვენ ვამბობთ, რომ კარგი თავდაცვა ნიშნავს მეტ ფულს. და რეალურად თუ ეხლა ხარჯავთ დაახლოებით ეკონომიკის 2.5% თავდაცვის ბიუჯეტში, ზურა ამბობს, რომ წელიწადში იგი შეძლებს რომ ხელისუფლება დაარწმუნოს, რომ 0.5%-ით გაიზარდოს თავდაცვის ბიუჯეტი და 5 წელიწადში მივიღოთ გაორმაგებული ბიუჯეტი თავდაცვის. 21 საუკუნეში ჩვენ იმ ქვეყნებს, რომლებსაც ეხლა გაუჩნდება ცურვილი, რომ თქვა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობას ან რაღაც ჩვენს დამოუკიდებლობას საფრთხე შეუქმნან, მათ უნდა იცოდნენ, რომ ჩვენთან ძვირი დაუძლებოთ. ხო, და ერთადერთი გამოსავალი ის არის, რომ ჩვენთან ბრძოლა უნდა ღირდეს ძვირი და სწორედ ამიტომ ერთ-ერთი პირველი დაპირება თავდაცვის ბიუჯეტის გაორმაგება და თუ ჩვენ ვიქნებით დასული ქვეყანა, მე მერწმუნეთ უფრო ადვილად შევძლებთ ვიყოთ სწრაფი ეკონომიკური განვითარების მქონე ქვეყანა. არის ძალიან სერიოზული პროექტი. კი, პირველი, ანუ ეკონომიკასთან ერთად შეიძლება ითქვას, რომ ცალ-ცალკე თუ ამ ორ სფეროს ერთად ვერ გამ. უბრალოდ კიდევ მეორე სტუდიის სტუმრებიც გველოდებიან და მინდა რომ ყველასთან მოვასწრო საუბარი. პროგნოზი როგორი გაქვთ ბატონ თემურ? აი ბატონმა სამსონმა თქვა რომ ემზადებიან ტოტალური გაყალბებისთვის, ოპოზიციას ამბობს ამას. პირადად თქვენი მოსაზრება როგორია? თქვენ იცით რომ ჩვენ ახლა სამივე სტუმარს რაღაც გამოცდილება გვაქვს და შეხება ქონია ადმინისტრაციული რაღაცა საკმაოდ ისეთი გამოცდილება. კი, მე პირადად ადგილობრივ თვითმმართველობაში ხო, ან იმუშავა. რას ვამბობ, იცით, ანუ რეალურად
ბიუროკრატია გაზრდილი არის 2012 წლის წლის შემდეგ ძალიან უფრო მეტ თანხასაც ხარჯავთ და ბიუროკრატია რაოდენობრივად ძალიან გაიზარდა. რაც პირდაპირ იმას ნიშნავს, რომ ბიუროკრატიის ზრდა ყოველთვის ნიშნავს, რომ ამ ადამიანებს ხელისუფლება აუცილებლად იყენებს არჩევნებისთვის და გარკვეულად გარანტირებული პროცენტი არჩევნებზე მოტანილი ხმების. ანუ ეს ცალსახაა და ჩანს, რომ ბიუროკრატიას ქართული ოცნება გამოიყენებს. არა მარტო ქართული ოცნება, ყველა ის პოლიტიკური ზალა, რომელიც ეცდება ყოველთვის რომ ხელისუფლებაში დარჩეს და მთავარი პრიორიტეტი ექნება ეს, ამაზე ორი აზრიც არ არსებობს. საზოგადოების დიდმა ნაწილმაც იცის, რომ ბიუროკრატიის გამოყენება მოხდება აუცილებლად და ადმინისტრაციული რესურსით. ხაროთ ვერ გავცდით ამას. ბატონ გოგი, თქვენი პროგნოზიც მაინტერესებს და ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ მოგითხრათ, რატომ უნდა შემოხაზოს კუკავა ამ მრჩეველმა. აყალობას თუ ეცდებიან, ესეც მინდა რომ მოასწროთ. საერთოდ ქართულ რეალობაში, პოლიტიკურ რეალობაში პროგნოზის გაკეთება არის ძნელი. კი, ვიცი მეტეს ბოლო პერიოდში და ბოლო დღეებში ძალიან. ბოლო დღეებში, არა, გუშინ ხო მაგრა ისუნელე და საერთოდ ხო ეს მარაზმი იყო და ეს იყო აი საზიზრობა რა, რაც გუშინე ტელევიზიით ვიხურე, ის დაპირებები, ის დაცინვები, ის ცინიკოსობა. ქართული ოცნება ამბობს, რომ ყველა კითხოს ამომწურავა ხარბანიშვილმა და ძალიან დამაჯერებელი იყო ეს გასვლა. ნუ ახლა მათთვის რა თქმა უნდა ამომწურავა თუ პასუხა, მაგრამ თავხედობის მეტი აბელი არ იყო და მცდელობა იმისა, რომ რამენაირად ორი პარტიის ჩხუბა წარმოაჩინოს, ეს ტელეპოლიტიკური ვაქხანალია და ტელეპოლიტიკური ბრძოლა, რომ თურმე ორი პარტია იბრძვის მარტო ნაცები და ოცნება ამას ემსახურებოდა გულშინდელი ვაქხანალია. ეს პოლიტიკური ტრიუკები ატარებენ, რომელზედაც კისერწელი ხერხავს სოთაშორის ბიძინაიშვილი. თქვენ გადაცეთ, ჩვენი პრიორიტეტი არის ერთი რამ, ადამიანია, უფალმა ხატათვისაც შექმნა ადამიანი. ადამიანია, რომელსაც უნდა ემსახურებოდეს ყველაფერი საერთოდ. და ამიტომ ჩვენ ბედნიერებაზე უნდა იყოს აწყობილი ყველაფერი. ქართველი ხალხის და ამ საქართველოს ცხოვრება ადამიანების ბედნიერებას უნდა. ამისათვის არის საჭირო ეკონომიკის გაძლიერება. ეკონომიკას ვერ გავაძლიერებთ თუ ადგილობრივ წარმოებებს არ დავწერთ. რამდენჯერ მაგ და პლანტი. კი, ძალიან ბევრჯერ დაუბრუნდით თქვენ ამას ედაც. ხო, აგერდერ განავითარეთ ეკონომიკას სოფლის მეურნეობა არ განავითარეთ და სიცხვილია სახელმწიფოსი, როდესაც სადარჩოკი და მაიასენი აიყიდება პორტოხლიშვენი, უკრაინას ჯამოსული, უკრაინა პორტუგალის საერთოდ გააჩნია. ეს არის სიჩხვილი ამ ქვეყნის და სანამ ასეთი რაღაცები არ გამოსწორდება, აგა პორტუგალი ვაჭერდა ჩაის ასოცი, თხის ასოცი და ვაშ და ასე შეყუნზეს. ყველაფერი ეს უნდა გამიტანოს სოფლის მეურნეობა და ადგილობრივი მრეწველობა ეს არის. ანუ ეს არის ერთ-ერთი მთავარი საქართველოს იმას აუტრივებს საქართველოს კათოლიკოსთვის, მაგრამ საქართველოში ცხოვრების საქართველოს მოქალაქე სომეხი, აზერბაიჯანელი, ქართველი თუ რუსი თუ ვინც უნდა იყოს, უნდა იყოს აი, პრივილეგირებულება ამ ქვეყნის და სიცხვილია დღეს კრიტიკში ვიყავი, გარცია იყო კრიტიკში თურქმა, ეკონომიკის სამინისტრო ქუჩა მიყიდა, გზა მიყიდა, საღა შესაძლებელი იმ ეკონომიკის მინისტრის მაგაჩინოსის დედა. არა, უკაცრავად. თუ ვიყურებთ ჩემზე დავწერთ, თორემ იმას. მადლობა, მეორე სტუდიაზეც უნდა გადავიდეთ. რომელიც ქართლს დაასვამს, თავზე თუ ზაკი ამას, ინვესტიცია კი ამას. და ოპოზიცია ფაშიზმი ჯერონა თქვენ ამას. რაზეა საუბარი? გასაგებია დიდი. ქართველების ინტერესების დაცვა იქნება უპირველეს საქართველოს მოქალაქის კი ბატონო. საქართველოს მოქალაქეს. არა მიგრანტებს, ეს იქნება მადლობა. კოტერატიანთან მაქვს კითხვა. კოტერატიანი გადაცემის ასევე ერთ-ერთი სტუმარი, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი. ბატონო კოტე, თუ გესმით ჩემი ხმა, გამარჯობა. დიდი მადლობა რომ მოგზავნით და მონაწილეობთ გადაცემაში. სახელმწიფოს დატაცების მცდელობა, სამოქალაქო სექტორის ერთი ნაწილი დღითი დღე საუბრობს ხისტად ისე როგორც ოპოზიციის ბევრი წარმომადგენელი, რომ არაფორმალურად იმართება ქვეყანა და ადგილი აქვს სახელმწიფოს მიტაცების მცდელობას გაურკვეველი დაჯგუფებისგან. თქვენი მოსაზრება როგორია და ზოგადად რომ ითხრათ მანამ სანამ თქვენს კანდიდატზე ვისაუბროთ, ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები ქვეყანაში რაც ახლა ხდება. მოგესალმებით ეზო, მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. გუშინელ გადაცემას ვინც უყურა და არსებობს ასეთი
ტერმინი სტალინის სინდრომი თითქოს და სტალინმა არ იცოდა მიხეილ ჯავახიშვილი და ის ადამიანები ვინ იხვეპებოდა იმ მცირე ჯგუფი ადამიანებისა ვისაც თითქოს და ჯეროდა რომ ბიზინამ ამ ქვეყანაში არაფერი არ იცოდა და არაფერი არ ხდებოდა ჩვენ დავინახეთ ადამიანი რომელიც თავიდან ბოლომდე პირადად აკონტროლებს საქართველოში მიმდინარე პროცესებს. ის არის პასუხისმგებელი პირადად ბატონი ივანიშვილი ყველა იმ უბედურებაზე, ყველა იმ საშინელებაზე, რა ხდება დღევანდელ საქართველოში, თავისი პირით გაიმეორა, თავისი პირით თქვა ესა და ის ბოროტება, რა ბოროტებაც ამ წუთისთვის არის საქართველოში, არის სოლოლაკშის შუშის სასახლეში. რაც შეეხება საქართველოში დღესდღეობით ის სახელმწიფო სტრუქტურები, რაც არის სამართალდამცავები, დავანებოთ ყველაფერს თავი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, სამინისტროები, აბსოლუტურად სახელმწიფო სტრუქტურები ჩვენ დავინახეთ, რომ არის ბუტაფორია. სახელმწიფო საქმეები ნებისმიერი თემა, როგორც ჩანს და თვითონ ბრძანა ასე წყდება უშუალოდ მის კაბინეტში, მის სასახლეში და როგორც ჩვენ ვინახავს მაფიოზურ ფილმებში, როდესაც უკაცრავად და საქმის გასარჩევად ან რაღაც სიტუაციების დასალეგებლად მაფიოსთან ბოსთან ადიოდნენ ადამიანები და ეს წვითავდა მათ ბედიღბას, თუმცა ამ ქვეყანაში ვიღაც ბოტასის ქურდ შეუძლია ასე უპრემლემოდ ცემოს მინისტრი ჩაიყვანოს სარდაფში, რაღაცა უბედურები გააკეთოს, თუმცა ამ ქვეყანაში ჩვენ საუბედუროდ დავბრუნდით იმ დროში, როდესაც ქვეყანა იმართება ზონდერების, ბანდფორმირებების მიერ და არაფორმალური მმართველის მიერ. მე ძალიან ხშირად ვიმეორებდი ელზა და კარგი, დიდი მადლობა ბატონო კოტე, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და თქვენ გააგრძელებთ საუბარს. ჩვენ ისევ ეთერში ბრუნდებით და კოტერატიან თავს საუბრობდით. კოტე, თქვენ საუბრობდით, რომ ქვეყანა არაფორმალურად იმართება და ბიძინა ივანიშვილთან ერთად კრიმინალური შეიარაღებული ბანდა მართავს ქვეყანას, ეგრეთ წოდებული ქუჩური ქურდული მენტალიტეტით. რაც შეეხება წინასაარჩევნო პერიოდს, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა გამწვეული ეს პროცესები და ზოგადად პროცესები თუ თვლით რომ გამწვეულია, რამ გამოიწვია წინასაარჩევნოთ პროცესების მსგავსი განვითარება ქვეყანაში? ისმენთ. აკონტროლებს ხელისუფლება დღესდღეობით, რომელიც ყველანაირად ძალადობას ხელში და ყველანაირ ფორმაზე მიდიან. ჩვენ უკვე გუშინ ნახეთ გავეშებული, გამძვინვარებული ივანიშვილი, რომელიც სხვათა შორის ამ ბოლო 6 წლის განმავლობაში არაფერს არ შეკიდებია ადამიანებს, ერთი რაღაცა შეკიდა, რომ ერთი წელი მაცალეთ, მე ვიცი დავქნა, ერთ წელიწადში დავხურა ვინ თავისუფალ ტელევიზიას რუსთავსა ტელეპიროს, ჩვეულებრივად ერთი წლის შემდეგ აიღვიძეთ შრიოთ პოეაში. მოგვიანებით განმარტა რომ არ უგულისხმება, უბრალოდ უნდა რომ ალტერნატიული აზრი ზოგადად მე არ მიმაჩნია შესწორად არანაირი მეთოდით მედიას საშუალებებთან ჩარევა, თუმცა ეს არის მისი მოსაზრება. კარგი, ბატონო კოტე, რაც შეეხება პროცესს, აი ოპოზიცია ამბობს რომ ძალიან გაუჭირდა მართლ გუნდს, მათ მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი ვერ სარგებლობს მოსახლეობაში ნდობით. სხვადასხვა რეიტინგები ქვეყნდება, ქართული ოცნების მიერ გაკეთებული რეიტინგებით შიდა პარტიული კლუბით, როგორც თავად ამბობენ და მათ მიერ გამოცხადებულმა ორგანიზაციამ დადო ეს კვლევები, სალომე ზურაბიშვილი ლიდერობს საკმაოდ დამაჯერებლად, პრინციპში პირველი ტურში იგებს არჩევნებს 53%-ით. გერგო კრებესთანაც მექნება კითხვა, თქვენ პირადად როგორი გაქვთ, თქვენი პროგნოზი პირადად როგორია და განსხვავებული რეიტინგები, სადაც ოპოზიციის წარმომადგენლები ლიდერობენ? მოგესალმებით. დავიწყე ვიდით გუშინდელი სატელევიზიო ინტერვიუთი თუ პრესკონფერენცია თუ რაც ერქვა ამას. ვიტყვი ერთს რომ ქვეყანას მართავს მანიაკი და ეს არის უდიდესი პრობლემა რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. ამ შეხვედრას მე დავყოფთი რამოდენიმე პუნქტად. პირველი ის და ყველაზე სამწუხარო არის ის რომ ივანიშვილი თავიდან ბოლომდე სრული 100%-ით ეთანხმება მის კანდიდატს ზურაბიშვილს და ადანაშაულებს საქართველოს წინა ხელისუფლებას ომის დაწყებაში რუსეთთან. და ვფიქრობ, რომ როგორც სალომე ზურაბიშვილი ეს არის ქვეყნის გამყიდველი, რაც შეეხება დანარჩენ საკითხებს ეს იყო ის, რომ ხდება ადამიანების გატაცება, ხდება ადამიანების დაკაჩაღება, ჟარგონს ვიხმარ უკაცრავად და ბიზნესების ახევა და ეს ყველაფერი ხდება ისევ ივანიშვილის მიერ, ეს აღიარა გუშინ ივანიშვილმა. ასევე გამოყოფდი შემდეგ საკითხს, რომ მედიაზე
ტოტალური შეტევა და დამუქრება რუსთავიორის მიმართ და ივანიშვილი ადანაშაულებს რუსთავიორს იმაში, რომ თურმე ხალხი ხვდება როგორ გაჭირებაშია და ასე ვთქვათ, ივანიშვილისთვის რუსთავიორი ასრულებს სარკის ფუნქციას და ივანიშვილს როგორც ჩანს ძალიან აშენებს. ბატონო გიორგი, წინასაარჩევნოდ აი წინასაარჩევნო ეს ყველაფერი ეს არ შეიძლება რომ არ თქვა ეს ვიცი რასაც მივდივარ მაგამდე ეს არ შეიძლება რომ არ თქვა რაც შეეხება მედიაზე ტოტალურ შეტევას ეს ერთი და ბოლოს არასამთავრობო სექტორზე ტოტალური შეტევა ეს ყველაფერი თლიანობაში უკავშირდება ზუსტად საარჩევნო სისტემას. ივანიშვილი ეს არის გაკოტრებული, აბსოლუტურად გაკოტრებული და ზოგი გუშინ წერდა Facebook-ში, რომ მეფე შიშველია, მაპატიეთ, მეფე შიშველი კი არა, უკვე ჩახტილი დატანტალებს პირდაპირ მნიშვნელობით. რო ვთქვათ, რაც შეეხება წინასაარჩევნო გარემო ქუთაისში და მთელ საქართველოში როგორ მიდის ეს ყველასთვის ცნობილია თუ ჩემს მიმართ ინციდენტიც ეს არის ერთ-ერთი დასტური და რაც ზუსტად არჩევნებს უკავშირდებოდა დღეს კიდე რაც მოხდა ჩვენს ქალაქში ოპოზიციის ანტიპიარის ეგრეთ წოდებული პლაკატები ააკრეს დავით აღმაშენებლის ძეგლს ეს არის ტრაგედია მართველი გუნდის წარმომადგენლობა საერთოდ არ იცია დავითის ძეგლის მნიშვნელობა და ასევე აკრავენ პლაკატს სუსთან ერთად რომელსაც არ ახლავს არანაირი რეკვიზიტები რომელსაც არ ახლავს არც ტირაჟი არც დამკვეთი არც შემსრულებელი და ეს არის პირდაპირ საარჩევნო კოდექსის დარღვევა ასე რომ ქართული ოცნება უკვე მიდის ტოტალური გაყალბებისკენ ქართულ ოცნებას ივანიშვილს უფროსებად ქართული ოცნებას რაღაც არ ვიცი ეს ერთად რა არის ეს არის ივანიშვილი თავიდან ბოლომდე ივანიშვილს ქვეყანა მიყავს უფროსებისკენ არა აქვს ჩემთვის უკვე მნიშვნელობა ვიღას მიპასუხებს იმიტომ რომ მე ვიცი რასაც ვამბობ და ეს არის ყველა ადამიანი ხედავს რაც ხდება ქვეყანაში მილიონ ადამიანზე მეტი ქვეყანაში მაპატიება არის სიგარების ზღვარზე 150,000-ზე მეტი ბავშვი შიმშილობს ქვეყანაში და ეს იუნესკოს კვლევებით არის დადასტურებული და ახლა ვიღაც მანიაკმა ივანიშვილმა რაც არ უნდა ისაუბროს სისულელეები თქვას და ამაში გაამთხუნოს მედია მათ შორის რუსთავიორი და სხვა მედია საშუალებები ამას არაფერი არ ეშველება იმიტომ რომ მედია იქნება თუ არ იქნება გაჭირება არის ჩვენ ქვეყანაში დოჩანაშვილის დამთავრებინა თუ შეიძლება ხალხ ცუდად მესმის მაპატიება დოჩანაშვილის მოთხრობის დავასრულებ წინადადებას თუ შეიძლება დოჩანაშვილის მოთხრობის ერთ-ერთი გმირის არ იყოს ისევის ბითური ხარ რაც იყავი ხინკლის ჭამამდეო ასე რომ რუსთავიორი და სხვა მედია საშუალებები გააშუქებენ თუ არ გააშუქებენ გაჭირება არის სამწუხაროდ ასე რომ ბითურია ეს ხელისუფლება და ეს ხელისუფლება გაბიტურებულია ბოლომდე ეს კანდიდატთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ მოგცემ დროს რომ ისაუბროთ ოთარ ლორთქიფანიძე გადაცემის კიდევ ერთი სტუმარი ქართული ოცნების წარმომადგენელი რომელიც ეხლა უპასუხებს ოპოზიციის ბრალდებებს გამარჯობა დიდი მადლობა ბატონთან რომ მოგზავნით და მონაწილეობთ გადაცემაში უნდა აღვნიშნოთ თქვენ არასდროს არ ამბობთ უარს და ეს არის ჩემთვის სასიამოვნო გამონაკლისი სამწუხაროდ ქართული ოცნების უმრავლესობის წარმომადგენლები გადაცემაში მოსვლისაგან ძალიან ხშირად თავს იკავებენ და მე ვფიქრობ რომ ეს არ არის კარგი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ამისთვის ქუთაისში და ზოგადად საქართველოში წინასაარჩევნო კამპანია მიდის არაჯანსაღად და პრინციპში კალაძე ამბობს რომ უკვე შეურაცხმყოფელია ოღონდ კახი კალაძე დანაშაულებს და ქართული ოცნების ბევრი წარმომადგენელი ამაში ოპოზიცია პირიქით თქვენი მისამართით ისვრის ბრალდებებს ასე რომ ვთქვათ აი გიორგი უკლება საუბრობს საკრებულოში მომხდარ ინციდენტის შესახებაც და წინასაარჩევნოდ მომხდარ ფაქტად აფასებს თქვენს კადრებში ფიგურირებთ იქ წინას თუ არ ვცდები 2 კვირის წინ იყო ზუსტად არ მახსოვს ახლა თარიღი საკრებულოში მომხდარ ინციდენტი როცა გიორგი უკლებას ფიზიკურად გაუსწორდით აი ზოგადად აი ამ ფაქტის შეფასებითაც რომ დაიწყოთ საუბარი და შემდეგ წინასაარჩევნო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაც მათ შორის ქუთაისში მოგესალმებით პირველ რიგში მინდა მევესალმო ჩვენს ტელემაყურებელს მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მოწვევისათვის მე პირველ რიგში დღეს დავიწყებ პასუხით ჩვენი ოპონენტებისა რომლებმაც შეაფასენ გუშინდელი პარტიის თავმჯდომარის აქედან წამოვიდა რეპლიკები სტუდიიდან წამოვიდა რეპლიკები სადაც ნახსენები იყო ზეწოლა ტელევიზიებზე გულისხმობდა გუშინდელი ინტერვიუდან ამოსული სიტყვები და ფრაზები ესე გაიგო ბატონმა გიაუკლებამ ბიზნესის რეკეტი
ბიზნესის რეკეტი, ხალხის წამება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე უნდა შევახსენო ბატონ გიორგი უკლებას, ეხლა ჩვენ ვართ 2018 წელია, საპრეზიდენტო არჩევნებია, არ გეგონოთ ეს ის წინასაარჩევნო კამპანია, რომელსაც თქვენ ახორციელებდით და ატარებდით, როდესაც ხელისუფლებაში იყავით და მსგავსი მეთოდებით აფინანსებდით და შესაბამისად მსგავსი რესურსებს იყენებდით, ძალაუფლებას იყენებდით. წაგისკიდეთ ბატონოთ არჩევნები, როცა მსგავსი ეხლა რა შეეხება არ შემიძლია არ გამოეხმაურო იმ ფრაზას, რასაც ქვია გაკოტრებული მეფე, შიშველი მეფე, ბატონო გია, ვერც თქვენ და ვერც თქვენი მხარდამჭერები ვერასდროს ვერ მოესწრებით, ნახოთ გაკოტრებული ბიზინა ივანიშვილი, რა თქმა უნდა, ამას პოლიტიკურ ასპექტში ვამბობ, რა თქმა უნდა და ასევე რა თქმა უნდა ფინანსურ ასპექტშიც, ჩვენ ვიცით მისი ქველმოქმედების შესახებ და მისი ამ მიმართულებით მოღვაწეობა წლებია უკვე და წლების განმავლობაში. რაც შეეხება წინასაარჩევნო გარემოს, ეხლა არის მეხუთე არჩევნები იქნება, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ტარდება. კი ბატონო. ჩვენ კარგად ვიცით, რომ წინა 4 არჩევნება ჩაიარა საარჩევნო კანონმდებლობის სრული დაცვით, დემოკრატიული პრინციპებისა და ღირებულების სრული დაცვით და რა თქმა უნდა ეს იქნება მეხუთე არჩევნები, რომელიც ამ გამოწვევას, რის საფუძველზე ჩვენ გვაქვს პრეტენზია ვიყოთ დემოკრატიული და ევროპული ტიპის განვითარებული სახელმწიფო ეს არჩევნებიც რა თქმა უნდა ჩაივლის 7 გარემოში მიუხედავად იმისა რომ სახელისუფლებო გუნდს არჩეული აქვს ძალიან ტოლერანტული და წყნარი და პოზიტიური საარჩევნო კამპანია ჩვენს ოპონენტებს სურთ ეს მშვიდი პროცესი კანონის ფარგლებში მიმდინარე პროცესი გადაიტანონ სხვა მოედანზე სადაც ხდება მხოლოდ და მხოლოდ ტალახის სროლა, სიბინძურე და უსაფუძვლო ბრალდებები ჩვენს მიერ ხარდაჭერილი კანდიდატისა. ეს არის მე ვფიქრობ ჩვენი ოპონენტების მხრიდან საქართველოს დაძაბვას, არა, ჩაგეკითხები დაასრულეთ აუცილებლად. ყოველ დღე ნაბიჯ-ნაბიჯ ვცდილობთ საქართველოში ავწიოთ პოლიტიკური კულტურის თამასა, რითაც ჩვენ გვინდა საბოლოოდ მოვახდინოთ. ეხლა თქვენ აუცილებლად გეტყვით გიორგი ბატონო, ფიზიკური ინციდენტი საკრებულოში, უბრალოდ ამაზეც რომ გასახოთ. ეს არ იყოს სიმშვიდის გამოხატულება. შეიძლება და რა თქმა უნდა მაგაზეც ვისაუბროთ. ჩვენ დღითი დღე და ყოველ დღე ვცდილობთ ნაბიჯ-ნაბიჯ, რასაც ვამბობდი, რომ ავწიოთ საქართველოში პოლიტიკური კულტურის თამასა და გაუტოლოთ ის ევროპაში არსებული პოლიტიკური კულტურის მაჩვენებელს და ამით ჩვენ მოვახდინოთ საკუთარი ქვეყნის და სახელმწიფოს ინტეგრირება ევროპის დიდ პოლიტიკურ ოჯახში, თუმცა ჩვენი ოპონენტები ცდილობენ ყოველი მათი გამოსვლა, ყოველი მათი წინასაარჩევნო კამპანიის შემცველი ელემენტებით უკან დახიონ საქართველოს თავისი იმიჯით, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო პარტნიორების და საერთაშორისო ორგანიზაციების თვალში. კანდიდატი ხომ არ იძლევა ამის საშუალებას ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ? სალომე ზურაბიშვილის კი ბატონო, მაგაზეც ძალიან გაუგებარი განცხადებები. სამი კანდიდატი, ეხლა ძირითადი კანდიდატი ეს არის სალომე ზურაბიშვილი, გრიგოლ ვაშაძე და დავით ბაქრაძე. ხო, ამას ვამბობ, იქიდან გამომდინარე ჩვენ ვიცით წინა არჩევნების გამოცდილებები და ვიცით მათი წარმომადგენლობით ორგანოებში მათი კვოტები. მოდით ერთ რაღაცას ვიტყვი და თქვენ მაყურებელს ვეტყვი ეთერის საშუალებით. როდესაც ჩვენ გვახსენდება სალომე ზურაბიშვილის საგარეო საქმეთა მინისტრობა, ეგრევე ასოცირდება რუსების ჯარის გაყვანა საქართველოს ტერიტორიიდან და ასევე ქართული დიპლომატიური უახლესი პოლიტიკური დიპლომატიური ისტორიის მანძილზე მოსკოვში ვიზიტად. თუმცა თქვენ ძალიან კარგად იცით ეს არ იყო მარტო საგარეო საქმეთა მინისტრის ლომის წილი იყო სალომე ზურაბიშვილის და მისი საუბარი ქართულ ენაზე ლავროვთან. როდესაც გვახსენდება გრიგოლ გვარი და ვაშაძე, კი ბატონო. გრიგოლ ვაშაძე. გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატის საგარეო საქმეთა მინისტრობა ჩვენთან ასოცირდება და საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობასთან აგვისტოს ომის დროს, როდესაც ჩვენ არ გქონდა დამთავრებული გლოვა ამ ომის და ომში დაღუპული ღირსეული ჯარისკაცების მისი ძალიან დაბალი დონის დაბიო დიპლომატიური გამოცდილების მქონე ადამიანის წერილი და მიმართვა რუსეთის ფედერაციისადმი, რომელიც გარკვეულწილად იაზრებდა და ასახავდა კულტურულ ღონისძიებებს შორის თანამშრომლობას საქართველოსა და რუსეთს შორის. როდესაც ჩვენ დავით ბაქრაძეზე ვსაუბრობთ, ჩვენ თამამად შეგვიძლია და ეს არის რეალურად საჯარო და დასაბუთებული ინფორმაცია, როდესაც
საქართველო იღებდა ვიზა ლიბერალიზაციას და ეს იყო ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი ევროინტეგრაციის მიმართულებით და რომელმა პროცესმაც კვეთრად გაუსვა საქართველოს საგარეო კურს ხაზი და ჩვენ ამით დავამტკიცეთ რომ ჩვენ გვაქვს ერთი მიმართულებით აღებული საგარეო კურსი ბატონი დავით ბაქრაძე და მისი პოლიტიკური გუნდი ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ცდილობდნენ იმას და ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის რომ საქართველოს არ მიეღო ვიზა ლიბერალიზაცია და ჩვენს თანამოქალაქეებს არ შეძლებოდათ ვიზის გარეშე შენგენის ქვეყნებში და წევრ ქვეყნებში მოგზაურობის საშუალება. ეს არის ის ყველაზე მსუბუქი პასუხებენ ალბათ ეს არის ყველაზე ის მსუბუქი საკითხები, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ორივე ოპოზიციური მთავარი კანდიდატი ხელისუფლებაში 9 წლის განმავლობაში. მე ვერ წარმომიდგენია ეს ორი ადამიანი, რომელიც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას და მთლიანად სახელმწიფოს გამოცდილი ყავს ხელისუფლების ყოფნის პერიოდში და ჩვენ კარგად გვახსოვს მათი დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ, მათი დამოკიდებულება განსხვავებული აზრის მიმართ, მათი დამოკიდებულება ბიზნესმენების მიმართ, მათი დამოკიდებულება ტელევიზიების მიმართ, ჩვენ გვახსოვს დახურული იმედი, სხვათა შორის ორჯერ დახურული იბერიაც გვახსოვს, დახურული მზე გვახსოვს, ჩვენ გვახსოვს ეს ტელევიზიები და გუშინ ბიზინა ივანიშვილმა ჩვენ დამხელს ბატონმა ბიზინა ქალბატონ ეკა კვესიტაძეს უთხრა მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ ჩვენ შევძლებთ რომ განსხვავებული აზრით შემოსვლა შევძლებთ და მან განმარტა რომ ისინი აუცილებლად გაუწევენ მონიტორინგს ყველა იმ გაშუქებულ ინფორმაციას რომელსაც ავრცელებს რუსთავი ორდა ეს რა თქმა უნდა არის სისხლის ტირაჟირება და რეალურად ჩვენი ოპონენტების რამესაც აქვს ერთგვარად მნიშვნელობა მონიტორინგი რა თქმა უნდა საინფორმაციო დონეზე ეს უკვე არის მე ვფიქრობ რაღაც აპელირება გარკვეულწილად რიტორიკული აპელირება იმიტომ რომ ყველამ კარგად ვიცით დღევანდელი ხელისუფლების ტოლერანტული მიდგომა ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებისადმი დღევანდელი ხელისუფლების მიდგომა მოქალაქეებისადმი ტელევიზიებისადმი ჟურნალისტებისადმი სასამართლო ხელისუფლებისადმი და მის დამოუკიდებლობაზე ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ იმ განაჩენების სტატისტიკით, რომელიც ჩვენი ხელისუფლების პირობებში არის და რომელიც იყო ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს. ანუ საზოგადოებამ კარგად იცის დღევანდელი ხელისუფლების მიდგომები და დამოკიდებულებები, რომელიც არ ასოცირდება ტერორთან და ძალადობასთან. ის ვერ კითხვის ნიშანი მედიასთან და იგივე თუნდაც სასამართლოს ხელისუფლებასთან ხელისუფლებისთვის არის ძალიან წამგებიანი დამეთანხმებით წამგებიანი იყო ნაციონალური მოძრაობისთვის ნამდვილად ნებისმიერი ბერკეტით გაკონტროლების მცდელობა მედიის და რა თქმა უნდა გეთანხმებით რომ ხდებოდა და არც თუ ისე იშვიათად. ახლა საზოგადოების ნაწილს მოვსმინოთ, შემდგომ კი მეორე სტუდიის სტუმრები ბატონო თარს უპასუხებენ კანდიდატებთან დაკავშირებით. საზოგადოების ერთი ნაწილი, რომელიც დღეს ჩვენმა გადამყოფმა ჯგუფმა ქუჩაში გამოგითხრა, როგორია მოსახლეობის განწყობა არჩევნებამდე 4 დღით ადრე ენდობიან თუ არა ისევ ქართული ოცნების ხელისუფლებას და ზოგადად მოსწონთ თუ არა ქვეყანაში ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები. ჩემი ეკონომიური მდგომარეობა ჯერჯერობით როგორც იყო ისეთი არის და საერთო მასშტაბით არ ვიცი, ალბათ რასაც ლაპარაკობს უმრავლესობა ისე ხდება. უკეთესი პრეროგატივა არ არსებობს. ეს ნამდვილად არ აქვს. მე როგორც ბავშვიანი დედა ძალიან განვიცდი ეკონომიურობას. სოციალური დახმარებაც მომიხსნენ, ხვის სახლში ვცხოვრობ და ძალიან განვიცდი. არ უცხადებ ნამდვილად. უკმაყოფილი არ დაუჭერ. არა ვარ კმაყოფილი და იმიტომ სოციალური დახმარება მომიხსნა და მითხრა 2 სართულიან სახლში ცხოვრობ და 2 სართულიან სახლს ხო ვერ ვაჭმევ ახლა ბავშვებს. ძალიან ცუდი. იმით შეიცვალა რომ ჩემი შვილი არის საზღვარგარეთ და იმით შეიცვალა. რა ამას კარგი ქვია შვილო. ანანდობას არ უცხადებთ? ამას რანდობა უნდა უთხრა შვილო ხალხის შიმშილის კარზეა. ამას ცხოვრება არ მაინტერესებს შემჭენი. არაფერში არ ვიხედები მაგის საქმეებში. თქვენ როგორ ფიქრობთ? გაუმჯობეს და თქვენთვის ნარკომანი ბანკები, სათამაშო ცენტრები ეს რჩება თქვენ. ან ნერვულობა. ხალი ხალხს აღარ აკავს და კაცი კაცს აღარ აკავს. რა არის ეს ქვეყანა არის? თავზე გვემხობა ყველაფერი. თუნდაც ამოყვანეთ ახლა ჩროებაში. მე იურისტი კაცი ვარ და ვხედავ ყველაფერს. არა ახლა ივანიშვილი გამოვა და მე ვარ პრეზიდენტი და მე ვარ ყველაფერი. ასე კი არა, ხალხმა უნდა აგირჩიოს, შენ კი არ უნდა ჭირჩენ ხალხმა. კანონი ამათ არ აქვს, კონსტიტუცია ამათ არ აქვს, არაფერი არ აქვს.
რომელი ერთი ის დაიცვეს მოქალაქეთა უფლებები, მითხარი კომიტეტი არსებობს ამ სკოლაში. რომელი მოქალაქის უფლებები დაიცვეს? მითხარი ერთი, რომელი გაჭირებული იქნება მოქალაქის უფლებები დაიცვეს. მე კი უნდა გითხო, შენ გენასვალი იქეს, ზევით კითხეთ იქეთ. რა თუნდა მაგას კითხვაგას. რა თქმა უნდა გავუარეს ეს ეთქობა აგერ როცა 50 ლარზე მეც ვერ ივაჭრე მთელი დღის განმავლობაში მინიმალური მოგებით როცა პროდუქციას ხიდი ესე იგი ეს მეტყოლებს იმაზე რომ ეკონომიკური მდგომარეობა საკმაოდ გაუარესებულა ქუთაისში მე პირადად ეს საცობი არ მინახავს არასოდეს ეხლა არის ესე იგი რა თქმა უნდა ჩემთვისაც ძალიან კარგად იმიტომ რომ მუშაობ რა ხალხსამსახურება პროფესიც მაქვს აი ამ ვეთესერჩეს საერთოდ მიიხსენებ ქართულ ოცნებას არ მაინტერესებს მაგას არაფერი ასეთი გახდათ მოსახლეობის ერთი ნაწილის მოსაზრება უმეტესობა ამბობს უმეტესობა ეს არ მოსწონს ბოლო პერიოდში ქვეყანაში განვითარებული მოვლენების სამწუხაროდ მათ გამოკითხულთა უმეტესობა აქცენტს ეკონომიკურ მდგომარეობაზე აკეთებს ამბობენ რომ ქვეყანაში სიდუხჭირია და მეორე სტუდია ახლა ეთერში ოთარ ვერტქიფანიძე ამბობს რომ ორივე ოპოზიციის კანდიდატი ერთგვარად ციტირება რომ მოვახდინო ზუსტად არ იყო მართალი არც აგვისტოს ომის მოვლენების და ზოგადად სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურა გაცილებით მისაღებია მისთვის რა თქმა უნდა და ფიქრობს რომ გაცილებით უკეთესია ქვეყნისთვისაც. ბატონო კოტე გისმენთ დავით ბაქრაძე რატომ უნდა შემოხაზოს ამ მომრჩევლმა რატომ უნდა დაუჭიროს მხარი თქვენს კანდიდატს რატომ უნდა შემოხაზოს ორი ნომერი და თუ გსურთ გაიცით ბრალდებასაც პასუხი აგვისტოს ომთან დაკავშირებით ბაქრაძის ქმედება. ვაშაძის ქმედება აგვისტოს ომთან. კი, ვაშაძის ქმედებაც. ბაქრაძე. როცა თქვენ კულტურულ ღონისძიებებს როგორც თქვენ ამბობთ. კი ბატონო. გისმენთ. აი სწორედად ამის გამო არ აწყობს ხელისუფლებას თავისუფალი მედია, სწორედ ამისთვის უნდა თავისუფალი აზრის ჩახშობა, რომ ასეთი რაღაცები ილაპარაკონ ტელევიზორში და სხვა სახე აზრი არ ჩანდეს. რაზე ვსაუბრობთ, რა საარჩევნო გარემოზე ვსაუბრობთ და რა ჰუმანურზე ვსაუბრობთ, როდესაც მათი კოლეგა დარბაზში ცემატყება აუტეხეს. რა საარჩევნო გარემოზე ვსაუბრობთ, ნებისმიერ წელს გავახსენებ საარჩევნო წელს მათი მოსვლიდან დღემდე შარშან, როდესაც ავტოქარხანაში არჩევნების დროს თქვენ ელზად თქვენ კოლეგა ჟურნალისტებს ბატონი ოთარის კონკრეტულად არ ვამბობ ქართული ოცნების ზონდერებმა შეურაცხყოფა მიაყენეს და ცემატყება აუხსენეს. თუნდაც ეს იყო გიგი წერეთლის თუ სწორად მივხვდი გიგი წერეთლის კი. დაისაჯავი. სუხანსაბას მე შევახსენე ფათაშორის, როდესაც ის სამხარეო ადმინისტრაციაში მუშაობდა, ის იყო ერთ-ერთი ხელმძღვანელი იმ შევარდნების და იმ ცემატყეპების, რომელიც შუადღისთვის მესამე სკოლის წინ იმენი ადამიანების თვალწინ უმართავდა და არ მუშაობდა ბატონო კოტე, ოთარი გეუბნებათ არ მუშაობდა მე სამხარეო ადმინისტრაციაში. იმ დროს არა. პოლიციისადმი დაუმორჩილებლობის გამო ნაციონალური მოძრაობის ოფისზე გახორციელდა ეს ადამიანი რომელიც ცემატყებავდა ხალხს რომელმაც კულტურული მემკვიდრეობის ზეგლი შეურაცხყოფა მიაყენა და დაანგრია დღეს არის ქუთაისის მერიის საკრებულოს უკაცრავად საკრებულოს კულტურისა და განათლების კომისიის თავმჯდომარე. მეტი ცინიზმი რა უნდა იყოს საზოგადოების მიმართ. რომელი ერთი გავახსენოთ და ეს ადამიანები გვესაუბრებიან საარჩევნოს ადამიანები საერთოდ გვესაუბრებიან რა ევროპაზე გვესაუბრებიან ის ევროპაზე გვესაუბრებიან, როდესაც პირდაპირ პასუხებთ ჩემთვის. მადლობა დაასრულეთ და გიპასუხებთ ოთარის და ლავროვის ფან-კლუბის წევრი. ლავროვის ფან-კლუბის წევრი ყავთ საპრეზიდენტო კანდიდატად, რომლის გამონათქვამების გამო საქართველოს პრობლემები ექნება დღესაც. დავასრულებ უშენება. გიპასუხებთ უბრალოდ და ისე გექნება. რომელ ევროპაზე გამონათქვამზე ამბობ. სახელმწიფო ბიუჯეტი რომელ გამონათქვამზე მუნიციპალური გამონათქვამზეონდის ერთი წუთით რა 60% აფინანსებენ რიანოვოსტის ეგროვანოს უნდა გიპასუხოთ ბატონმა ოთარზე მადლობა უნდა გიპასუხოთ სუდაფრესლის უკაცრავად უნდა გიპასუხოთ ბატონი ოთარი პასუხობს თქვენს ბრალდებებს გებეში მაგრამ ჩემი დრო არ კი აუცილებლად ბატონო გემოგისმენთ უბრალოდ პასუხს გასცემს ბატონო კოტე მე კარგად მინდა შევახსენო მაყურებლებს ეხლა მე არ მინდოდა ამ საკითხების წამოწევა მაგრამ ძალიან კარგად გემახსოვრებათ ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ 2015 წელს რატომ მოხდა აქცია და
რატომ იქ შეკრებილი ადამიანები რატომ ესროდნენ ოფის სოციალს და კვერცხებს. იწინა ღამით გავრცელდა ადამიანების გაუპატიურების შემზარავი კადრები, რომელიც არასრულწლოვანმა ქართველებმაც კი იხილეს და ხელმისაწვდომი იყო თითეული მოქალაქისათვის, რომელსაც თქვენი ხელისუფლების ყოფნის დროს ახორციელებდით და ნათლად გამოჩნდა იმ ვიდეოებში თქვენი რეალური სახე. ეხლა მეორე რასაც მინდა გითხრათ. თქვენი კოლეგები, თქვენი პარტიის წევრები არიან ჩემი კოლეგები, მათ შორის ერთი, რომელიც საკრებულოშია წარმოდგენილი, არის ჩემი კომისიის წევრი კულტურის, განათლების, სპორტის და ახალგაზრდობის საქმეში. აი თქვენ როდესაც შეაფასეთ ჩემი იმ თანამდებობაზე ყოფნა, მე მინდა უთხრათ თქვენ კოლეგას კითხოთ, ალბათ არ გადიხართ კონსულტაციებს მათთან და ჩემი მუშაობის სპეციფიკას და ჩემი მუშაობის შესახებ ინფორმაციასაც იგი მოგაწვდით, ნაყოფიერია ჩემი გატარებული 1 წელი და კიდევ 3 წელი ვიქნები თქვენ ჯინაზე და თქვენი პარტიის ჯინაზე თუ ეს ძალიან გწყინთ და დაეკითხეთ თქვენ კოლეგებს საკრებულოში ვინც აკრავთ და ისინი გეტყვიან რა პრინციპი მაქვს მე მუშაობის ჩემ კომისიაში და ნაყოფიერია თუ არა და ამაზე მერე ვისაუბროთ და ამას საზოგადოება გადაწყვეტს შემდეგ რა თქმა უნდა. ეხლა მეორე ლავროვის და პუტინის ფან-კლუბის წევრი ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი ესე მოიხსენიეთ არ დაგავიწყდეთ მათ გვერდით გიზით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ჩემი კოლეგა გიაუკლება მათი საპრეზიდენტო კანდიდატი პირველ რიგში თუ ვინმეზე ლავროვის და პუტინის ფან-კლუბის წევრობის დაბრალება გინდათ მიიხედეთ მარცხნივ გვერდით გიზით ადამიანი რომლის საპრეზიდენტო კანდიდატმა რუსეთის პასპორტი თუ ოცები 2008 წელს დათმო ისიც ძალით, როდესაც რუსეთის დუმაში განაცხადნენ, რომ რა უნდა რუსეთის მოქალაქეს საქართველოში მინისტრის პოზიციაზე და კარგად გაიხსენეთ გრიგოლ ვაშაძის ბიოგრაფია, რომელიც აჭრელებულია საბჭოთა კავშირის სახელმწიფო ინსტიტუტებში მუშაობის პერიოდს აღბეჭდავს ნათლად და კარგად დახედეთ მაგას და შემდეგ დახედეთ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის ბიოგრაფიას, მის დიპლომატიურ გამოცდილებას, მისი ოჯახის წარსულს, მისი ოჯახის დამსახურებას საქართველოს პირველი რესპუბლიკის დაფუძნების შესახებ უკაცრავად მოღალატეობრივ და ცილისწამებულ საუბრებს თავი დაანებეთ. მე ძალიან მინდა გითხრათ, რომ ნუ მიედმოედებით ხოლმე რა, ცინიკური რა არის, იცით და შემზარავი და ამაზრზენი ამ ქვეყანაში დღეს ის რომ თქვენ კიდე პოლიტიკური გახლეჩილი, ორად გახლეჩილი თითქოს და რაღაცას ამოფარებული სირაქლემას პოზიციაში მდგომი ევროპული საქართველო, რომელიც თითქოს და უკვე აღარ აგებს პასუხს იმ დანაშაულებრივ ქმედებებზე, რომელსაც 9 წლის განმავლობაში ჩამოდიათ და ეხა ცხვრის ქურქში გადაცნული მგლებივით გამოეცხადეთ ქართულ პოლიტიკურ ასპარეზზე საზოგადოებას. აქ არავინ არ არის ისეთი სკლეროზიანი და ყველას კარგად გვახსოვს ის თქვენ როგორ ქმედებებს ჩადიოდით იქ და როდესაც საუბრობთ ადამიანებზე და კონკრეტულ პიროვნებებზე ძალიან ვადონკოთეთ თქვენს ერთი წუთით რა ძალიან ვადონკოთეთ ცოტა კორექტულობა და სასაცილო და ირონიული ვისი თანამდებობაზე ყოფნა და ვისი არა ეს თუ გინდათ შემდეგ გავიხსენოთ. ეხლა მეორე ფაქტი მინდა თქვა, მეორედ შემახსენა მე ეხლა საკრებულოს ამბავი ბატონმა კოტიმას და ბატონ მე შეგნებულად არ უპასუხე პირველივე მაშინ რა ქვია კითხვაზე პირველივე ბლოკში სანამ რეკლამაზე გავიდოდით ამ თემაზე არც ეხლა არ ვაპირებ კიდე ტელევიზიის საშუალებით ვისაუბრო ამ თემაზე ერთს ვიტყვი ფაქტი ის რომ ეს ყველაფერი ეს დამოკიდებულება გახდა საჯარო და სახალხო ეს არის დანაშაული და ვისი დანაშაულია ეს არის ერთი წუთით კითხვა უნდა დავასრულოთ მე მეჩხუბებით საჯარო გახდა რას ნიშნავს ეს მოხდა ეს არ უნდა ენახა საზოგადოებას და ფაქტი არ უნდა მომხდარიყო და ეს ფაქტი რომ მოხდა და საზოგადოებამ რო ნახა ხო ვისი ბრალიცაა და ვისი დანაშაული არის ის რომ ამ ზომამდე მივიდა ადამიანები ამაზე აღარ გავაგზელებ და არც ჩვენის ვალდებულება არა ერთი წუთით და ერთი წამი მე არა ერთი წამი ყველა ვართ პირველ რიგში ადამიანები ყველას გვაქვს ჩვენი თმენის ვალდებულებაც მაგრამ ამ თმენის ვალდებულებასაც აქვს საზღვარი მე კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ თქვენს და გთხოვოთ ჩემს ოპონენტებსაც მე ეთერში ამ საკითხზე საუბარი ეხლა არ მინდა უბრალოდ მე გკითხეთ საჯარო გახდა როცა მოხდა საჯარო დაწესებულებაში საკრებულოს ხდომის ფაქტი იყო ცუდი მაგრამ მიზეზებზე თუ დავიწყეთ ეხლა საუბარს კიდე შევწავ ნამდვილად არ არის კი ბატონო უბრალოდ დრო ცოტა დაგვრჩა გრიგოლ ვაშაძეზე უნდა გიპასუხოთ ეხლა თქვენ გიორგი კლებამ აუცილებლად ბატონო გიორგი გისმენთ გრიგოლ ვაშაძის მისამართი ძალიან ბევრი ბრალდება გამოთქვა ბატონო ავთარმა თქვენ ამბობთ რომ სალომე ზურაბიშვილი თუმცა არანაკლებ მძიმე ბრალდებები ასე რომ თქვა აქვს სოთარ ლორთქიფანიძეს თქვენი საპრეზიდენტო კანდიდატის მიმართ რუსეთთან ურთიერთობა და გრიგოლ ვაშაძე რუსეთის მოქალაქეობა სიამოვნებით ძალიან მიხარი ამ თემაზე საუბარი.
ეს არის კომფორტული ჩემთვის პირდაპირ თავარი ის კი არ არის ვიღაც ქოცი რა სიტყვის ზოგადად ну კოცები მაინტერესებს რა სიტყვის ბიძინა ივანიშვილი და მისი მოურავი ფარცხალაძე კიდე სალკეთემა და რა სიტყვის მისი პრეზიდენტობის კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი მისი გამოცემული წიგნით რომლიდან ამონარიდებიც უკვე რუსეთმა შესაძლებელი შეიκτანა ჰაგას სასამართლოში და საქართველოს უჩივის ესენი არიან ქვეყნის მოღალატეები რომელი რეზოლუცია ამონარიდება გრიგოლ ვაშაძეს რაც შეეხება გრიგოლ ვაშაძეს რაც შეეხება გააჩერეს ახლა ეს კაცი და მოიცნე კურსეთით რაც შეეხება გრიგოლ ვაშაძეს გრიგოლ ვაშაძე დაიბადა საბჭოთა კავშირში დიახ ის მუშაობდა საგარეო საქმეთა სამინისტროში და ეს არის ნამდვილად საამაყო რადგან ადამიანი მუშაობდა თავის ინტელექტის შესაბამისად და არა როგორც ქოცების ბელადი იყო ბერიოსკაში მაგალითად იმ დროს ალბათ ჩეკებით ვაჭრობდა ხო ასე რომ ყველაფერი შედარებითია და ქოცები ცოტა წიგნს თუ წაიკითხავენ მოიძიონ ვინ იყო გენერალი მაზნიაშვილი ვინ იყო გენერალი კვინიტაძე მოიძიონ რომ გენერალი კვინიტაძე იყო რუსეთის ჯარის გენერალი სხვათა შორის და როცა მის სამშობლოს დაჭირდა ჩადგა ქვეყნის თავის ქვეყნის სამსახურში როგორც გენერალი მაზნიაშვილი და ისინი არიან ქვეყნის საქართველოს გმირები. ასეა გრიგოლ ვაშაძის შემთხვევაც დაახლოებით გრიგოლ ვაშაძეს ლომის წილი მიუძღვის ჩვენი ქვეყნის აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის არაღიარების პოლიტიკაში, რომელმაც მთელი მსოფლიო შემოიარა და მართლაც ეს იყო სამყარო სასიცოცხლო ბრძოლა დიპლომატიური ველზე რუსეთთან და საქართველო ამაში გამოვიდა გამარჯვებული და სწორედ მისი დამსახურება ისო მათ შორის სირიამაც არაღიარა აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა პროტოკოლით გათვალისწინებული შეხვედრა მაშინ გაგრძელდა თვარცხები საათი და 40 წუთი და ამ წლამდე თუ შარშან მოხდა სირიას მიერ ასადის მიერ უკვე ამ ოკუპირებული ტერიტორიების აღიარება რადგან ახლანდელმა ხელისუფლებამ და საგარეო საქმეთა სამინისტრომ არაფერი არ გააკეთა დიპლომატიურ ველზე და მოხდა სული კრახი მოხდა სირიის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების აღიარება ასე რომ ყველაფერი კარგად ჩვენს ამორჩევას მობრძანდით არჩევნებზე არ დაიზაროთ ქართული ოცნება ეს არის ჭუჭყი გაჭირებისა, ჭუჭყი კოლაბორაციისა, ქვეყნის ღალატისა, ჭუჭყი ყველაფერი უდებირებისა 28-ში უნდა მოვიცილოთ ჩვენ ქართული ოცნების კანდიდატი ზურაბიშვილი და ეს იქნება უკვე მთავარი ნაბიჯი გადადგმული უკვე ბიძინა ივანიშვილის მოცილებისაკენ ამ მანიაკის მოცილებისაკენ და უკვე ალბათ საკამათო აბსარალისთვის არ არის ბიძინა ივანიშვილის პერსონა ასე რომ ყველას გელოდებით 28-ში არჩევნები და გრიგოლ ვაშაძე იქნება საქართველოს პრეზიდენტი. მაგრამ ყველა კვლევებით ლიდერობს გრიგოლ ვაშაძე, მათ შორის რისერჩის კვლევებით, რომელიც არის ყველაზე ავტორიტეტული, ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაცია მსოფლიოში. შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა დაიქირავა მისი ასე ვთქვათ ხელის ბიჭი ერთი ბიგვალა, რომელსაც გააკეთებია თავის შიდა კვლევა და ქართული ოცნების. უნდა გიპასუხო, დიახ. ბატონო თარ თქვენ გსურდათ თუ არ ვწდები რეზოლუციასთან დაკავშირებით თუმცა სანამ ოთერთან გადმოვალ ალბათობით არჩევნები მოხდება პირველივე ტურში გრიგოლ ვაშაძის გამარჯვება თქვენი პროგნოზი ბოლოს უპასუხებთ ანუ თქვენი პროგნოზი არის ასეთი როგორც მე ახლა მესმის გიორგი უკლება ამბობს რომ არჩევნები პირველივე ტურში დასრულდება გრიგოლ ვაშაძის გამარჯვებით ანუ გაყალბებას არ ელოდებით იმიტომ რომ ხშირად აპელირებს ოპოზიცია ამაზე რომ შესაძლოა ხელისუფლებამ ადმინისტრაციულ რესურსებზე პროცესებზე საუბრობ გაყალბების მცდელობები ექნებათ ქართულ ოცნებას არაფერი აღარ დარჩა გარდა გაყალბებისა პირდაპირ მნიშვნელობით გაყალბებისა ადმინისტრაციული რესურსიც კი აღარ ყოფნით იმიტომ რომ ადმინისტრაციიდან ბევრი ჩუმად განამდვილებით ვიცი გულახდილად ვამბობ პირდაპირ გრიგოლ ვაშაძეს აძლევს ხმას ასე რომ ეს რესურსიც ამათ უკვე აღარ ყოფნით ბიძინა ივანიშვილი არის მთლიანად ბანკროტი ფინანსური ბანკროტი არ არის ტყუილანერიულობენ და ბიძინას ფინანსები მათთან არაფერ შუაში არ არის და
ბიზნეს ეთიკას ეს არ შეიძლება რო თქვა. არ იქნება საქართველოს მარიხუანას პლანტაციების ქვეყანა, არ იქნება საქართველოს ნარკოკარტელის ქვეყანა, როგორც ეს ბიზნა ივანიშვილს უნდა. საქართველოს იქნება თანამედროვე დემოკრატიული ევროპული სახელმწიფო. საქართველოს იქნება შეინარჩუნებს სახელმწიფოებრიობა. კარგი, დიდი მადლობა. თქვენი ზოგადი პროგნოზი როგორია და თქვენ რასალოდებით და ბოლოს ბატონი ოთარი ერთგვარად შეეჯამებს და გიპასუხებთ. გისმენთ ბატონო კოტე, თქვენი პროგნოზი როგორია? არჩევნებთან დაკავშირებით. დიახ, არჩევნებთან დაკავშირებით და ზოგადად თქვენ რასალოდებით? ეზა ურთულეს საარჩევნო კამპანიაში ჩვენ ველოდებით მეორე ტურს რეალურად რასაც უყურებთ ახლა ამორჩევლთან შეხვედრის დროს, ну დანარჩენი ნახოთ შემდეგ, თუ კი მექნება რამდენიმე წუთი მე მართლა გულწრფელად მინდა თქვა და მიმართო ქუთაისს და ქუთაისლებს და გავაკეთო ჩემი პოლიტიკური გუნდის. კი ბატონო, რატომ უნდა შემოხაზოს სამორჩევლო? წერილად გამისვით ეს კითხვა, უბრალოდ თქვენ თემაში ცვალეთ. გისმენთ ძალიან მოკლედ რომ ვთქვა. ჩვენ გვაქვს ყველაზე რეალისტური საარჩევნო წინადადებები მოსახლეობისთვის. ჩვენ გვაქვს ის ძალა და ის უნარი, რაც შეიძლება შევყიდეთ დღევანდელ საქართველოს მოსახლეობას. აუცილებლად მოხდება ამ ხელისუფლების მშვიდობიანი ცვლილება, აუცილებლად მოხდება ამ ხელისუფლების გაშვება სახლში და ჩვენ და ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ ჩვენი პოლიტიკური გუნდი დავასრულებთ იმ ბოღმას, იმ აგრესიას, იმ საშინელებას, რაც ჩვენ ნახეთ გუშინდელი გადაცემიდან, ივანიშვილის გადაცემიდან და რაც ეხლა ყოველდღიურად დღეს მომდინარეობს ქართული ოცნების წევრები და ყველა ინტერვიუში ფაქტიურად ივანიშვილმა მწვანე გზა გაუხსნა აგრესიას, ბოღმას როგორც აქამდე იყო, მაგრამ ეხლა განსაკუთრებით დაგვემუქრა, რომ ერთ წელიწადში ყველაფერს ისე გავაკეთებ, როგორც მე მინდა და ამ ქვეყანაში სხვა არაფერი არ იქნება, საღიაზრი იქნება მხოლოდ აზრი, რომელიც უნდა მას და მის პოლიტიკურ გუნდს, მაგრამ ეს არ იქნება. 28-ში უნდა დავასრულოთ ეს საშინელება, 28-ში უნდა დავასრულოთ ეს მარაზმი, ეს ბოღმა, ეს აგრესია უნდა დავიტოვოთ. და პოლიტიკა დავამთავრებ უკაცრავად, იმიტომ რომ ქვეყანა ფაქტიურად სახელმწიფო აღარ არის, სახელმწიფო სტრუქტურები აღარ არის, დამრჩა მხოლოდ სახელწოდება საქართველოს და საქართველოს უნდა უშუალოდ, საქართველოს არის საშველი. მადლობა. ბატონო თარა, ბევრი ოცნების წარმომადგენელი ბატონი გიამბობს, რომ ჩუმად აპირებს, რომ გრიგოლ ვაშაძე შემოხაზოს. რა განწყობაა გუნდში ერთგვარად? ყველას ახსოვს ალბათ ჩვენს მაყურებელსაც, რომ იყო ერთგვარად დაპირისპირება, მაშინ როცა მმართველმა გუნდმა გადაწყვიტა, რომ სალომე ზურაბიშვილისთვის უნდა დაეჭირათ მხარი. პრინციპში ეს იყო ივანიშვილის გადაწყვეტილება და ეს უკვე არც იმალება, ასე რომ ვთქვათ, იყო განსხვავებული მოსაზრებები თავიდანვე. პირად საუბრებშიც, რაც შემდეგ განითაც გამოვიდა, საჯაროდაც ზოგი მათგანი ამბობდა, რომ ერთგვარად არაპირებდა სალომე ზურაბიშვილისთვის მხარდაჭერას. ახლა რა განწყობაა? აი თუნდაც ქუთაისში რა განწყობა. ეხლა ბატონმა უკლება ამ პოლიტიკურ გუნდზე არის საუბრა, თქვა საჯარო მოხელე. კი ბატონო, საჯარო მოხელე. ყველა და გულღიათ და მე კიდე ერთხელ მინდა თქვენი მაყურებელს. ოცნებაში, ქართულ ოცნებაში ასე. არა, ქართულ ოცნება არ ვთქვა, საჯარო მოხელეები თქვა ბატონმა გიამ და მე მინდა თქვენი ეთერის საშუალებით კიდე ერთხელ ვთქვა მაყურებელს. ძალიან გთხოვთ, ჩემო პატრიცემულო თანაქალაქელებო, გააკეთოთ მცირედი შედარება. რაც ეხლა ბატონმა უკლებამ თქვა, ეს რო იყოს დაახლოებით 2009 წელი, 2010 წელი ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დრო და ესეთ საზოგადო ოპოზიციონერმა თქვას, რომ იცით რა, თქვენ ხელისუფლებაში, თქვენ საჯარო სექტორში, თქვენი ყავთ მოწინააღმდეგეები, ადამიანები, რომლებიც არ გაძლევენ თქვენ ხმას. დამერწმუნეთ ჯერ რომ ესეთი ადამიანი იქ არ იქნებოდა საჯარო სამსახურში და თუ იქნებოდა მათი იდენტიფიკაცია მოხდებოდა და ძალიან კარგად ვიცით რას უშვებოდნენ ესეთ ადამიანებს რომლებსაც განსხვავებული აზრი ჰქონდათ და თუმცა ოპოზიცია ახლაც ამბობს რომ დავალებებია გაცემული და ქალაქის მტკიცებულება და ამას უნდა მტკიცებულებები ესე ხელაღებით საუბარი არჩევნებია ეს და არა ჩვენ უნდა მივეჩვიოთ იმას რომ არჩევნები ჩავატაროთ სერიოზული პოლიტიკური შეჯიბრითობის პრინციპზე და არა რაღაცა ყურით მოთრეულ ჭორებს ხო და რას ვამბობდი ახლა, როდესაც ჩვენ ოპოზიციურ ძალებს შეუძლიათ თქვან, რომ არსებობენ საჯარო სექტორში ადამიანები, რომლებიც მმართველი გუნდის მიერ მხარდაჭერილ კანდიდატის მიმართ არ გამოირჩევიან სიმპათიით, ეს არის სწორედ ის დემოკრატიული პრინციპი, რითაც იმართება ქვეყანა. და რა ის, როგორაც თქვენ ეკცეოდით განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებს, ეს ერთი. მეორე ედისონ რისერჩის კვლევები დაასახელა ბატონმა გიამ და მე კიდე ერთხელ მინდა უპასუხო მას, რომ ძალიან კარგად სადაც ვაშაძე ლიდერობს. კი, ძალიან კარგად გვაქვს დაცდილი ნაციონალური მოძრაობის დაკვეთით გამოქვეყნებული კვლევები, სადაც ჩვენ კარგად
ხედავთ, რომ 4-ვე არჩევნები დამაჯერებლად გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ. ეხლა რაც შეიძლება მესამე, ის რომ 28 ოქტომბერს ბატონმა კოტემ თქვა, რომ უნდა დავასრულოთ ქართული ოცნება. გრიგოლ ვაშაძე იმარჯვეს პირველ ტურში. 2012 წლის 1 ოქტომბერს ორივე პოლიტიკური ძალა ერთ ყალიბში იყო მაშინ და ერთი ქოლგის ქვეშ იყო მოქცეული, როდესაც ქართულმა საზოგადოებამ მათ უარი უთხრა და არ გეგონოთ ბატონებო და ილუზია ნუ გექნებათ იმისი, რომ თქვენ ვინმე დაგიჭერთ ხართ და რაიმე შანსები გავთ კიდე საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებისა, ამაზე არც იოცნებოთ და მე კიდე ერთხელ მინდა უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს. მე მინდა თითოეულმა თქვენთაგანმა კარგად წაიკითხოთ სალომე ზურაბიშვილის ბიოგრაფია. კარგად გაიაზროთ ის თუ როგორი უნდა იყოს პრეზიდენტი ახალი კონსტიტუციური რედაქციით და რა არის მისი უფლებები. მე კიდე ერთხელ მინდა გითხრათ, რომ თვალებში გაყრია ნაცარს ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს წარმომადგენლები. როდესაც ისინი გეუბნებიან, რომ მათი გამარჯვების შემთხვევაში გაიზრდება პენსია. ეს არის ტყუილი, ჩემო კარგებო. ის რომ მათი გამარჯვების შემთხვევაში სოციალური მიმართულებით გაუმჯობესდება მდგომარეობა, ეს არის ტყუილი, რადგან 2012 წლამდე ჩვენ გვახსოვს ადამიანები, რომლებიც იღუპებოდნენ გადაუდებელი ოპერაციის საჭიროების მქონე ადამიანები, რომელსაც ფინანსური შესაძლებლობა არ ჰქონდათ ამისათვის და დღეს ეს ყველაფერი არის უფასო. ანუ მე კიდე ერთხელ მინდა მოგიწოდოთ თქვენ, ნუ დაუჯერებთ ადამიანებს და ძალიან გთხოვთ, ყველა საარჩევნო რეკლამა გააკონტროლეთ იმის საფუძველზე, რომ ისინი კპირდებიან ისეთ რაღაცებს, რისი უფლებამოსილებაც არ აქვს პრეზიდენტს. მე მინდა გითხრათ, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი უფლება, რაც გააჩნია საქართველოს პრეზიდენტს ფიცის დადების შემდეგ, როდესაც ამოქმედდება კონსტიტუცია ახალი რედაქციის, ის უნდა იყოს პირველი დიპლომატი საქართველოსი და მან უნდა უზრუნველყოს ქვეყნის ავტორიტეტის ამაღლება საერთაშორისო ასპარეზზე და მან უნდა მოახერხოს ქვეყნის დაახლოება ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან. ეს არის მისი მთავარი მიზანი და ამოცანა. შემდეგი არის ის, რომ მან ის იყოს მყარი გარანტი კონსტიტუციური უფლებებისა, პირველ რიგში ადამიანის თავისუფლებისა და უფლებებისა. მეორე რიგში უნდა იყოს კონსტიტუციური გარანტი საკუთარი მოქალაქეებისა, რომ მათ ექნებათ ხელმისაწვდომი ჯანდაცვის შესაძლებლობა, ხელმისაწვდომი განათლების და იმ ფუნდამენტურ საკითხების გარანტი უნდა იყოს, რაზეც დგას ზოგადად სახელმწიფო. და სალომე ზურაბიშვილი თქვენი აზრით არის ყველაფერი რაღაც თქმა მისი ბიოგრაფია თამამად გვაძლევს იმის შესაძლებლობას და ნათელია თვალნათლივ შეგვიძლია დავინახოთ მისი დიპლომატიური გამოცდილება, მისი დიპლომატიური კავშირები, რომელიც იდეაში გვაძლევს იმის უფლებას, რომ და შეზღუდული უფლებების მიუხედავად საქართველოს პრეზიდენტი კონსტიტუციით რჩება ქვეყნის მთავარ სარდალი. თქვენ ამდენჯერმე თქვენს და მეორე სტუდიისტურებმაც და იმ წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ძალიან ხშირად ისმის ეს კითხვა. 2008 წლის ომი და რუსეთი. ომი დაიწყო საქართველომ. თავდაპირველად იყო ასეთი მოსაზრება სალომე ზურაბიშვილისგან, თუმცა მან მოგვიანებით განმარტებები გააკეთა, რომ პროვოკაციას წამოეგო იმ ეპიზოდში მიხეილ სააკაშვილმა. ზოგადად ვთვლი, რომ ომი დაიწყო რუსეთმა და არ შეიძლება მიხეილ სააკაშვილს ქვეყანა გადავაყოლოთ. ეს არის ჩემი მოსაზრება. თქვენ როგორ ფიქრობთ და თქვენ როგორ ფიქრობთ ის ეპიზოდი რას ნიშნავს და ომი დაიწყო რუსეთმა. რუსეთი არის ოკუპანტი 1801 წლიდან. გუშინ მე შეხვედრა მქონდა სალომე ზურაბიშვილთან, ვარჯიბას მაგისტრანტი და სტუდენტებთან მქონდა ქალბატონ სალომეს შეხვედრა, სადაც მან დამაჯერებლად თქვა კიდევ ერთხელ, რომ ომი დაიწყო რუსეთმა. და მე არ მგონია საფუძველი მქონდეს იმისა, რომ ეჭვში გვეპაროს ქალბატონ სალომეს გამონათქვამების ჭეშმარიტებაში. მოვისმინე ერთი-ერთი, რომ მან თქვა, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და ომი დაიწყო რუსეთმა. კარგი, დიდი მადლობა. კოტერატიანი გიორგი უკლება, ოთარ ლოთქიფანიძე გავხდათ გადაცემის ბოლო ბლოკის სტუმრები, რაც შეეხება ინტერაქტივის კითხვას, არის თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი. მაყურებლის 58% თვლის, რომ ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისია, 42%-ის მოსაზრება გახლავთ განსხვავებული. მადლობა თქვენ, რომ გვიყურეთ. 4 დღეში საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნებია. მე ვიტყოდი, რომ აუცილებელია სამოქალაქო აქტივობა, რაც შეიძლება მეტი მოქალაქე უნდა მივიდეს და დააფიქსიროს მისი სამოქალაქო ვალი და გავაკეთოთ სწორი არჩევანი. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გვიყურეთ. მომავალ 4 შაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით. ნახვამდის.